განათლება არის რაც მიყვარს. ჩემი აზრით განათლება არის რომ კარგად წაიკითხა. დავით განათლება არის დედას რო დაუჯერო. განათლება არის როდესაც მასწავლებლებს უსმენ. ჩემი აზრით განათლება არის კარგად სწავლა. ჩემთვის განათლება არის რომ უნდა ისწავლო კარგად და ყველაფერი რომ იცი. მონათლო ბავშვი პატარა და განათლება იყოს მშვენიერი და საუკეთესო. ჩემი აზრით განათლება არის რომ ჩვენ ჯანმრთელად ვიყოთ და ყველაფერი კარგი გქონდეს და ჭკვიანი ვიყოთ. განათლება არის ის რომ კარგი გქონდეს ყველაფერი, ჭკვიანები ვიყოთ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ განათლება არის კარგად რომ სწავლობ. კიდევ ყველას უჯერებ. დედას და მამას ახავებ. განათლება ჩემთვის არის შესაძლებლობა, ძალა და უპირატესობა. განათლება გვაძლევს თვითიაზრების საშუალებას და ასევე უნარს რომ გამოვიცნოთ დეზინფორმაცია. განათლება ჩემთვის ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ის ჩემი აზრით შესაძლებლობას გვაძლევს პირველ რიგში შევიცნოთ საკუთარი თავი, ასევე ჩვენს გარშემო არსებული სამყარო. ასევე განათლება არის ცხოვრების მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც გვიმარტივებს ცხოვრებას და ასევე გვაძლევს საშუალებას უფრო მარტივად აღვთქვათ სამყარო. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ადამიანის დანიშნულება არის იყოს თავისუფალი და თავის თავისუფლებით მოპოვებული სიკეთეები გაუზიაროს საზოგადოებას. თავისუფლებისთვის თითოეულ ადამიანს სჭირდება განათლება. განათლების გარეშე შეუძლებელია ადამიანმა მიაღწიოს თავისუფლების მაქსიმალურ წვერულს. განათლება ალბათ მთავარი მდგენელია ადამიანის. იმიტომ რომ გადამწყვეტ როლს თამაშობს მის პიროვნულ ჩამოყალიბებაში და გადამწყვეტ როლს თამაშობს იმაში, როგორ იქნება ჩვენი შემდგომი ცხოვრება, როგორ ავაგებთ, როგორ ავაწყობთ, როგორც ასე ვთქვათ, პრაგმატული კუთხით, ასევე სულიერი კუთხით. განათლება ძალიან მრავალფუნქციური სიტყვა და ეგრევე მახსენდება აკაკი წერეთლის სიტყვები, რომ განათლება ყოველთვის იყო, არის და იქნება წყარო ადამიანების ბედნიერებისა და კეთილდღეობის. პირადად ჩემთვის განათლება ღირსებას ნიშნავს, რომ ვიყო საზოგადოების ღირსეული ადამიანი, ღირსეული წევრი. ძალიან მინდა რომ ჩემს მოსწავლეებს, ჩემს თაობას ვუქადაგო, რომ არ შეწყვიტონ განათლების მიღება არასოდეს. რადგან ვფიქრობ, რომ განათლება არის საუკეთესო და ერთადერთი იარაღი, რომ დამარცხდეს გნილი და ბოროტი.